სახლში ბრუნდებოდი მეგობრისგან ტაქსით და რო ჩავჯექი ამ ტაქსში უკან სავარძელზე. ტელეფონი რო არ დამვარდნო და ვაპირებდი შენახვას და გამეხსნა აპლიკაცია TikTok-ის შემთხვევით. და უცებ ირთვება რაღაცა ვიდეო ქალი ყვირის გაუგონარ ხმაზე. აქ რამე დაედება? თუ ვიხმარო უცეს. ნახო, ჯერ თქვი. მომისმინე შენ მზეო. ეს ერთი ვიდეო ჩაირთო და ბოლო ხმაზე. უცებ ისე შევცბი მეც ეს რო ჩავერთო და არის როგორი მუხრუჭის ხმა, იცი, წინა სავარძელზე გადავარდი ლამში. ეს მძღოლი მოტრიალდა 180 გრადუსს უნდა მაგინოს. თუ არ ვიცი ცემოს სახე აქვს შეშლილი, რომ რატო ვაკადრე ეს არ ხვდება. ეხლა ვეძებ ამ ვიდეოს, რომ მე არა ვარ ეს. მე არა ვარ დამნაშავე. ფონიჭალიდან მივდიოდით თემქაზე, მთელი გზა ვიცინოდით რომ მიხვდა უკვე რა მოხდა და რაშიც იყო საქმე. რაც დამემართა.